კაროჩე. ახლა გამევედი აგერ ვინიცაში, მივდიოდი ბიჭო ეკლესიასთან. ეკლესია ვნახე. და მეთქი შევალ ეკლესიაში თქო. გამევედი და ხედავ სიმონ დგან არიან ბიჭები დღეიდე ვაენი ფორმაში დგან არიან ავტომატებით, მთელი ამბავი, მთელი იგი. ხო და ერთი მიყურებ და გადმოდის ჩემსკენ. მე ვფიქრ რა უნდა ამას ხო მევიდა ჩემთან, ჩამომართვა ხელი, იქით არ შეიძლება გასვლაო. რატო არ შეიძლება? მე ვუთხარ ეკლესიაში მივდივარ თქო და ეკლესიაო არისო მარტო იმის ტერიტორია. Направляйтесь на юг. Поверните направо. იმის ტერიტორიაზეო, კაროჩე, იგი როა რა, როგორც საქართველოშია ის სუსი თუ რა ქვია ის უსაფრთხოების სამსახური. იმის ეზოშიაო მარტო. ხო და ახლა იგი მანახებს რომ ეკლესია რა ვიცი მე, ხო და გადმევიდნენ ერთი, მეორე, მესამე. სურათები გარევიღეთ, იქით, აქით, ვილაპარაკეთ. მე ვიტყოდი რა იქანე რა ხდება, იქანეო ასე ასეაო, შენ რა გითხარი მე. გამობრუნდი ახლა მივდივარ იქით საცხა არის მეორე ეკლესია, იქით მივდივარ ბიჭო ბომბავენ უკრაინას საზიზღრად, სიმონ ეს ბოზიშვილები კიევს, კიევის ობლასტს, კრემენჩუკი, კაროჩე რა, ვინიცას, კაროჩე ბომბავენ ვაფშე ყველა. Направляйтесь на юг. რაფერ არ შევაგინო სიმონ და რაფერ არ ვთქვა არაფერი სიმონ, ა? ამ ახვრებზე სიმონ, ამ ახვრებზე სიმონ, ა? და ვინც ხარ მომწერს კიდო რაცხა დეიწყებს ჭყავილს აქანე რაცხა ლენჩურს რომ რაიაო სხვა არ გაქვს სათქმელიო? რა იმაქვს სათქმელი აქანა ვცხოვრობ და უყურებ 24 საათი ამ საბოზეც. რას აკეთებს ეს ბოზი რუსები? დედაშებეცი მე მაგენის..